დღეს ვნახეთ თოჯინების და მოზარდმაყურებელთა თეატრის 86 სეზონის მეოთხე პრემიერა. Არაჩვეულებრივი სპექტაკლი იოსებ ბაკურაძის უმამაზესი სცენოგრაფიით, ძალიან ოსტატურად ნათამაშები თითოეული როლით. მართლაც ვიმოგზაურეთ ოზის ჯადოსნურ სამყაროში, რომელიც ნამდვილად გაალამაზებს სახალწლო დღეებს. ნებათაღელვა არის თეატრში და ზეიმი არის. Да, бедняги, ва, ро გამოვიდა, რაღაცნაირად ყველაფერი ჩადეს მსახიობებმა და მიხარია, რომ მომიწია ბათუმის თოჯინების და მოზარდმაყურებელთა თეატრთან მუშაობა. ძალიან მომეწონა, ძალიან საინტერესო იყო. ყველაზე მეტად მომეწონა დოროთი და ძალიან ყოფილი ვარ ამ სპექტაკლში.